იყო დრო, როცა ჩინური ტელეფონები ასოცირდებოდა ბევრ სიმიან ტელევიზორის ანტენიან ნაგავთან, რომელსაც პატარა ჩინელი ბავშვები თავიანთი პატარა ხელებით გაუგებარ მიწურებში აწყობდნენ და ბუნებრივია, ეს ტელეფონები არაფერს არ ვარგოდა და იყო სრული ნაგავი. რაც შეეხება პატივცემულ ბრენდებს, მათი მოწყობილობები საშუალო და ბიუჯეტურ კლასში არ იყო ბევრად უკეთესი, არც ეკრანი, არც კამერა და არც ისტრაფე არ უვარგოდათ, მე მათი გამოყენება ტკევოს მანიჭებდა და ამიტომ ყოველთვის იმ პერიოდში ვიყენებდი ფლაგმანურ მოწყობილობებს. თუმცა გამოჩნდა კომპანია, რომელმაც ეს სიტუაცია რადიკალურად შეცვალა, კომპანია, რომელმაც ადამიანებს შემოგთავაზა ნორმალური მახასიათებლების და ნორმალური ვიზუალის ტელეფონები მისაღებდა ადეკვატურ ფასად და თავისი პოლიტიკით აიძულა პატივცემული ბრენდები გაიუმჯობესებინა თავიანთი მოწყობილობები საშუალო და ბიუჯეტურ კლასში და ბუნებრივია ამ ბრენდმა შემოგთავაზა ფლაგმანური მოწყობილობებიც მისაღებ და გემრიელ ფასში. რა თქმა უნდა, ეს კომპანია, როგორც თამბლაინიდან და ვიდეოს აღწერიდან მიხვდით, არის Xiaomi და ეს ვიდეო ეხება მის ისტორიას. თუ როგორ დაიწყო Xiaomi, როგორ განვითარდა, რას მიაღწია და იმ პოლიტიკის შესახებ, თუ როგორ რის ხარჯზე და რანაირად ახერხებს, რომ შემოგთავაზოს ესეთი კარგი მახასიათებლების და ვიზუალის სმარტფონები, ესეთ მისაღებ და კარგ ფასად. მოკლედ, იყო ერთი ჩვეულებრივი ჩინელი, არაფრით განსაკუთრებული ბიჭი, ლეი ძუნი, წყალზე და ბრინჯზე გაზრდილი, რომელმაც სკოლის დამთავრების შემდეგ გადაწყვიტა, რომ უნდა გამოსულიყო პროგრამისტი. 91 წელს დაამთავრა უნივერსიტეტი და სამუშაოდ მოეწყო კომპანიაში Kingsoft, რომელიც იყო პროგრამული უზრუნველყოფის წარმოებელი კომპანია. ლეი ძუნი იმდენად მიზანდასახული და შრომისმოყვარე ადამიანი აღმოჩნდა, რომ Kingsoft-ში მუშაობის დაწყებიდან 7 წელიწადში გახდა ამ კომპანიის დირექტორი. თუმცა, Kingsoft-ში მუშაობის დაწყებასთან ერთად მან მუშაობა დაიწყო საკუთარ პროექტზე, როგორიც იყო yo.com და Kingsoft-ში მუშაობის დაწყებიდან 2 წლის შემდეგ ეს საიტი მან გაუშვა. ეს საიტი იყო მაღაზია ონლაინი, რომელსაც იყიდებოდა სხვადასხვა ელექტრონული პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად წიგნები. ეს საიტი იმდენად პოპულარული გახდა და იმდენად მოთხოვნადი ჩინეთში, რომ ლეი ძუნისგან ეს საიტი Amazon-მა შეიძინა $75 მილიონ. იდეაში რა გინდა, ხო, ადამიანს მეტი $75 მილიონი გააქვს პრესტიჟული მაღალანაზღაურებადი სამსახური, შეიძლება ფეხი ფეხზე გადაიდო, საერთოდაც არ იმუშაო, მაგრამ ლეი ძუნი ამბიციური ადამიანი იყო, ის ამას არ დასჯერდა და 2010 წლის აპრილს მან დაარსა ყველასთვის საყვარელი და კარგად ცნობილი კომპანია Xiaomi. Xiaomi-ს დაარსებიდან 4 თვის შემდეგ კი გამოუშვა Xiaomi-მ თავისი პირველი პროდუქტი, რომელიც იყო MIUI 1.0. დღეს MIUI-ს აქტუალური ვერსია არის 11. იმ პერიოდში ეს იყო Xiaomi-ს ერთადერთი პროდუქტი, პროგრამული უზრუნველყოფა MIUI, რომელიც როგორც დღეს მაშინას ეფუძნებოდა Android-ს და მაშინდელი აქტუალური Android-ის ვერსია იყო 2.0 და ეს Android-ი იყო უბრალოდ საშინელი, გამოიყურებოდა ძალიან ცუდად, მუშაობდა ძალიან ნელა და არასტაბილურად და ლეი ძუნმა MIUI-ის სახით ეს Android-ი გააუმჯობესა, MIUI-ზე სამუშაოდ მოიწვია პროფესიონალი კადრები Google-დან და Microsoft-დან და მათ საბოლოოდ შექმნეს იმ დროისთვის სრულყოფილი ოპერაციული სისტემა MIUI 1.0, რომელიც აერთიანებდა ყველა იმ სიკეთეს, რომელიც Android-საც ჰქონდა და iOS. ეს იყო ძალიან ლამაზი, სწრაფი, დახვეწილი, უხარვეზო ოპერაციული სისტემა, რომლის დაყენება შესაძლებელი იყო იმ დროს აქტუალურ ფაქტიურად ნებისმიერ მოწყობილობაზე. იმ დროისთვის Xiaomi სხვა არაფერს არ აწარმოებდა, ერთადერთი რაც ჰქონდათ იყო MIUI, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ MIUI იყო ესეთი კარგი, მომხმარებლები საკუთარ Android-ს ანაცვლებდნენ MIUI-თი და დააგროვდა MIUI-ს ძალიან დიდი ფან ბაზა. მოკლედ, 2011 წლის ნოემბერში Xiaomi-მ გამოუშვა თავისი პირველი smartphone Xiaomi Mi 1. ბუნებრივია, იმ მომენტში Xiaomi იყო ძალიან ხატაკი კომპანია, მას არ ჰქონდა საკუთარი წარმოება და არ ჰქონდა შესაძლებლობა დამოუკიდებლად დაემზადებინა smartphone-ები. ამიტომ Xiaomi მოიფიქრა ესეთი ხრიკი. Xiaomi-ში ბუნებრივია ძალიან კარგად იცოდნენ, როგორი ტელეფონის გაკეთება უნდათ, ყველაფერი ჰქონდათ იდეალურად დაპროექტებული, იცოდნენ, როგორი იქნებოდა ტელეფონის ვიზუალი და ტექნიკური მახასიათებლები და მათ ჯერ არ არსებული მოწყობილობის გაყიდვა დაიწყეს ონლაინ, ანუ წინასწარ შეკვეთებს ღებულობდნენ და მას შემდეგ, რაც დაგროვდა ბევრი შეკვეთა, Xiaomi-მ უკვე უშუალოდ ეს ტელეფონი, რომელიც ჰქონდათ ჩაფიქრებული, დაუკვეთეს სხვა კომპანიას, რომელმაც ეს ტელეფონები დაუმზადა Xiaomi-ს, Xiaomi-მ კი ბუნებრივია მისცა თავის მომხმარებელს. ეს იყო ძალიან ჭკვიანური გათვლა, იმიტომ რომ Xiaomi ფაქტიურად არაფერს არ კარგავდა, ის ტელეფონები, რომელიც Xiaomi-მ დაამზადა იმ ფულით, რომელიც მას უკვე წინასწარ გადაუხადეს და ეს იყო ერთ-ერთი
ფაქტორი განმაპირობებელი იმისა, რომ Xiaomi-ის მოწყობილობები ღირდა შედარებით იაფი, ვიდრე მისი კონკურენტები, იმიტომ რომ როცა ნებისმიერი კომპანია ამზადებს რაღაც პროდუქტს, ის პარტიას, ყოველთვის არსებობს იმის რისკი, რომ ეს პარტია ვერ გაყიდოს ამ კომპანიამ და შესაბამისად შეიძლება იზარალოს და ამ ზარალის თავიდან ასაცილებლად ეს ზარალის რისკები გათვალისწინებულია უშუალოდ მოწყობილობის ფასში. ასევე Xiaomi-ის smartphone-ებში ფასი შედარებით დაბალი არის გამპირობებული იმით, სხვა ბრენდებთან შედარებით, რომ Xiaomi არ ხარჯავს რეკლამაში მილიარდობით ფულს, როგორც მაგალითად Samsung-ი ან Apple-ი, და ბუნებრივია კონკრეტული smartphone-ის PR-ში ჩადებული ფული ჩვენ უნდა გადავიხადოთ უშუალოდ იმ მოწყობილობის შეძენისას, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ემატება უშუალოდ ამ მოწყობილობის ხარჯს. Xiaomi თავის მოწყობილობას არ რეკლამებდა არანაირად და ამას გარდა Xiaomi-ს არ ქონდა მაღაზიები, გამომდინარე იქედან, რომ კიდა ონლაინ მას არ უწევდა ისეთი ხარჯების გადახდა, ის დაქირავება ან ყიდვა და მან მომუშავე პერსონალისთვის თანხების გადახდა, როგორიც არის კონსულტანტი, მენეჯერი, ბუღალტერი, დამლაგებელი, მუშა, რომელიც ამ ყველაფერს ალაგებს და ასე შემდეგ. ამას გარდა Xiaomi ეკონომიას აკეთებდა უშუალოდ ყუთების შეფუთვაზე და Xiaomi-ის ყუთები გამოიყურებოდა მართლა სასაცილოდ, ფაქტიურად იყო რაღაც ძალიან ცუდი ხარისხის კარტონი, ესე ვთქვა. Xiaomi Mi 1 ჩინეთში იყო ძალიან პოპულარული, ძალიან ბევრი მოწყობილობა გაიყიდა და ბუნებრივია გამოვიდა მისი განახლებული ვერსია Xiaomi Mi 2. Xiaomi Mi 2 წინასწარი შეკვეთების დაწყებიდან 3 წუთში გაიყიდა 50000 ცალი ერთეული. საერთო ჯამში კი 25 მილიონზე მეტი და ისეთმა ავტორიტეტულმა გამომცემლობამ, როგორიც არის Forbes-ი, Xiaomi Mi 2 დაასახელა პირველ დიდებულ ჩინურ ტელეფონად. რა თქმა უნდა, ეს იყო უზარმაზარი წარმატება, თუმცა Xiaomi-ს უფრო გლობალური გეგმები ჰქონდა, მათ არაკმაყოფილებდათ ის, რომ მათი smartphone-ების შესახებ ფაქტიურად მხოლოდ ჩინეთსა და ინდოეთში იცოდნენ, მათ უნდოდათ, რომ თავსოფლიოს გაეგო ამის შესახებ და სწორედ ამ ბიზნეს მისაღწევად მათ სამსახურში აიყვანეს, ესე ვთქვათ, Hugo Bari, რომელიც იქამდე მუშაობდა Google-ში top manager-ად და Hugo Bari-მა მშვენივრად გაართვა მიცემულ დავალებას თავი და სწორედ მისი დამსახურება ნაწილობრივ, რომ Xiaomi ფართო მასებში ესე კარგად გავრცელდა. 2013 წელი განსაკუთრებული იყო იმით, რომ Xiaomi-მ გამოუშვა თავისი პირველი ბიუჯეტური smartphone-ი, როგორიც იყო Redmi 1. მისი ფასი 2013 წელს იყო სულ რაღაც $130, რაც წარმოუდგენელი თანხა იყო ესეთი მონაცემების smartphone-ისთვის და Redmi 1-ის გარდა ამავე წელს Xiaomi-მ გამოუშვა თავისი პირველი ტელევიზორი Xiaomi Mi TV, რომელიც იყო 3D ტელევიზორი და ამას გარდა 2013 წელს Xiaomi-მ აქტიურად დაიწყო სტარტაპების შეძენა, უშუალოდ იმ სტარტაპების, რომლებიც ქმნიდნენ რაღაც პროგრამულ უზრუნველყოფას ან ელექტრონულ მოწყობილობებს და ეს სტარტაპები Xiaomi-მ ძალიან კარგად გამოიყენა, რაზეც ოდნავ მოგვიანებით ვისაუბრებ. 2014 წელს Xiaomi-მ განაახლა Mi სერია, გამოუშვა უკვე რიგით მე-4 Mi 4, რომელიც გაყიდვების დაწყებიდან 40 წამში სრულად ამოიყიდა. ამას გარდა გამოუშვეს ორი პლანშეტი, ეს პლანშეტები Xiaomi-ისთვის იყო პირველი, მათ სახელად ერქვათ Mi Pad-ები და ვიზუალით ძალიან გავდნენ Apple-ის iPad-ებს და იყვნენ მათი პირდაპირი კონკურენტები, თუმცა ამ პლანშეტებმა დიდი პოპულარობა არ პოვა. ამას გარდა Xiaomi-მ გამოუშვა საკუთარი პირველი ფიტნეს ტრეკერი Mi Band-ი, რომელიც ლეგენდარული მოწყობილობაა და რომელიც უამრავი გაიყიდა და რაც შეეხება უშუალოდ Mi Band-ს, 2014 წელს გაყიდული ტრეკერების რაოდენობის რეიტინგში Mi Band-ი იყო მეორე, ხოლო რაც შეეხება Mi 4-ს უშუალოდ გაყიდული smartphone-ების რაოდენობით მთელ ბრენდებს შორის, რა თქმა უნდა, Mi Band-ი იყო მესამე. 2015 წელს Xiaomi-ის ბევრი სიახლე არაფერი არ გაუკეთებია, უბრალოდ განაახლა ის მოწყობილობები, რომლებიც უკვე ქონდა, გამოუშვა მათი განახლებული და გაუმჯობესებული ვერსიები და ერთადერთი მისი ახალი პროდუქტი, რომელიც ყურადღებას იმსახურებს 2015 წლიდან, ეს არის Xiaomi-ის Action Camera Xiaomi Mi E, რომელიც იყო ფაქტიურად GoPro-ს კონკურენტი და GoPro-სთან შედარებით იყო ძალიან ფაქტიურად წარმოუდგენლად დიაფი. მართალია, ბევრ ამაში ჩამოვარდებოდა GoPro-ს, თუმცა ფაში მხოლოდ იყო, რომ მასზე იყო ძალიან დიდი მოთხოვნა და ეს მოწყობილობაც არის ერთ-ერთი ლეგენდარული თავის ჟანრში და თავის კლასში. 2016-ში ისევ სტანდარტულად განაახლა ძველი მოწყობილობები და გამოუშვა მათი ახალი ვერსიები, თუმცა უკვე რამდენიმე ახალი საინტერესო პროდუქტი შემოგთავაზა,
პირველ რიგში Xiaomi-მ შექმნა საკუთარი პირველი ნოუტბუქი, Xiaomi Mi ნოუტბუქი, რომელიც დიზაინით და ერგონომიკით ძალიან გავდა Apple-ის MacBook-ებს, თუმცა მათი ფასი MacBook-ებთან შედარებით იყო ბევრად უფრო დაბალი. ეს მოწყობილობები იყო ძალიან წარმადები, ლამაზები და ეს მოწყობილობები დღემდე ძალიან პოპულარულია და ეს ღირსეულ კონკურენციას უწევს Apple-ის MacBook-ებს. ამას გარდა Xiaomi-მ გამოუშვა ახალი smartphone-ების სერია, ფლაგმანური Mi Mix და Mi Mix გამორჩეული იყო იმით, რომ მას ჰქონდა ძალიან პატარა კანტები ეკრანების გარშემო. ზოგადად მიჩნეულია, რომ Xiaomi-მ შემოიღო ეს ტრენდი, პირველმა მან მოიფიქრა, რომ ესეთ დონეზე შემცირებინა კანტები ეკრანის გარშემო, თუმცა რეალურად Xiaomi-ს დიზაინი რეალურად მოპარა Sharp-ს. თუ უფრო კონკრეტულად ვიტყვით, Sharp Aquos Crystal 2-ს, თუმცა Sharp Aquos Crystal 2-ზე ფაქტიურად არავის არ სმენია და ზოგადად მიღებულია ჩაითვალოს, რომ Xiaomi იყო პირველი, რომელმაც ეს ტრენდი ესე ვთქვათ შემოიღო. ამას გარდა Xiaomi-მ წარმოადგინა ველოსიპედი, რომელიც იყო smart-ი, იყო გაძეძგილი უამრავი სენსორი და ჰქონდა უამრავი smart ფუნქცია. ამ ყველაფერთან ერთად კი მისი წონა იყო სულ რაღაც 7 კილოგრამი. 2017 წლიდან Xiaomi ძალიან გააქტიურდა, გამოუშვა უამრავი ახალი პროდუქტი და დღეს უკვე Xiaomi აწარმოებს ფაქტიურად ყველაფერს, ესე წარმოადგენდა შეგვიძლია. არ ვიცი რომელი ერთი ჩამოვთვალო, Xiaomi-ს აქვს ჭკვიანი საწერკალამი, ჭკვიანი ტვერსასრუტი, ჭკვიანი ყურსასმენები, ლაზერული პროექტორი, ტელევიზორები, TV ბოქსები, ქურთუკი, რომელიც ზამთარში გათბობს, ანუ ჭკვიანი ქურთუკი, ჰოვერბორდები, სიგუეები და აი უამრავი პროდუქტი, რომლის წარმოდგენას თქვენ შეგიძლიათ უზარმაზარი ალბათობით. ეს ყველაფერი Xiaomi-ს აქვს და ეს ყველაფერი აქტიურად დაიწყო 2017 წლიდან უშუალოდ იმ სტარტაპების გამოყენებით, რომლებიც Xiaomi-მ უფრო ადრე შეიძინა. 2018 წლიდან საინტერესო გვაქვს განახლებული Mi Mix, Mi Mix 2, რომელსაც წინამორბედთან შედარებით აქვს ბევრად უფრო პატარა ჩარჩოები, ანუ იგივე კანტები ეკრანის გარშემო და რომელსაც აქვს 10 GB ოპერატიული მეხსიერება, რომელიც 2019 წლის სტანდარტებითაც კი არის ძალიან ბევრი და ეს smartphone-ი ასევე გამორჩეული იყო თავისი form factor-ით, რომელიც წარმოადგენდა sliders. ხოლო რაც შეეხება Xiaomi-ს ფინანსურ მდგომარეობას 2018 წლის ბოლოსთვის, მათი აქტივები შეადგენდა $158 მილიარდს, ხოლო მათი მოგება უშუალოდ 2018 წლიდან სუფთა მოგებაზე მაქვს რა თქმა უნდა საუბარი, იყო $13.5 მილიარდი. ანალოგიური ინფორმაცია არ გვაქვს 2019 წელზე, გამომდინარე იქედან, რომ წელი ჯერ კიდევ არ დამთავრებულა. რაც შეეხება 2019 წლის სიახლეებს, უშუალოდ იანვარში იყო გამოსული მოწყობილობა სახელწოდებით Redmi Note 7, რომელიც გახდა ძალიან პოპულარული ხალხში. ყოველ მეორეს საქართველოსიც კი ჰქონდა ეს მოწყობილობა, ყველა ერთმანეთს ურჩევდა, რომ Redmi Note 7 იყიდე, Redmi Note 7 იყიდე, უკონკურენტო ამ ფაში. და ეს მოწყობილობა პირველ რიგში განსაკუთრებული იყო იმით, რომ ჰქონდა 48 მეგაპიქსელიანი კამერის მოდული. და აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ 2019 წელს უკვე დიდ მეგაპიქსელიან კამერის მოდულებზე ტრენდი შემოიტანა სწორედ Xiaomi-მ. უშუალოდ 48 მეგაპიქსელში არაფერი განსაკუთრებული არ არის, მით უმეტეს თუ გავიხსენებთ იმას, რომ Nokia-ს 2011-2012 წლებში ჰქონდა 41 მეგაპიქსელიანი smartphone-ები, რომლებიც მუშაობდნენ Symbian-ის ოპერაციულ სისტემაზე. თუმცა Xiaomi-მ გამოუშვა 2019 წელსვე Redmi Note 8 Pro, რომელსაც აქვს უკვე 68 მეგაპიქსელიანი კამერა და ძალიან მალე გამოვა გაყიდვაში ჩაეშვება Mi Mix Alpha, რომელსაც აქვს უკვე 108 მეგაპიქსელიანი კამერის მოდული. მართალია ტრენდი ესეთი გვაქვს, მაგრამ თუ ვიქნებით რეალისტები, კამერის მოდულის მეგაპიქსელების ზომა არის ყველაზე უმნიშვნელო მახასიათებელი, რომელიც გავლენას ახდენს გადაღებული ფოტოს ხარისხზე და ამ თემაზე როგორმე სხვა ვიდეოში ვისაუბრებ. Mi Mix Alpha-სთან დაკავშირებით კი მე მაქვს ძალიან ბევრი კითხვა და ვარაუდი, შეიძლება ითქვას წინასწარმეტყველებაც, და პირველი კითხვა მდგომარეობს იმაში, რატომ გამოუშვა კომპანიამ, რომელიც ყოველთვის გამოირჩეოდა კონკურენტებთან შედარებით დაბალი ფასებით, smartphone-ი, რომელიც დღეს ბაზარზე არსებულ ნებისმიერ smartphone-ზე ძვირი. მით უმეტეს, რომ ეს smartphone-ი არის არშემდგარი და არაპრაქტიკული, ამ მოწყობილობას ფიქრობ პრაქტიკული დანიშნულება არ აქვს. პირველ რიგში, რატო არის ეს მოწყობილობა არშემდგარი და დაუსრულებელი? იმიტომ, რომ ეს Mi Mix Alpha ჩაფიქრებული იყო როგორც დასაკეცი მოწყობილობა, როგორიც იყო Huawei Mate X-ი. თუმცა Xiaomi-მ როგორც ჩანს ვერ მოახერხა ამ კონსტრუქციის ამუშავება, გამართულად მუშავება და გადაწყვიტეს, რომ მოდი დაკეცი მდგომარეობაში დაეტოვებინათ, ესეც წავითოდა და ესეც ნორმალური იქნებოდა. და რაც შეეხება არაპრაქტიკულობას და
გამოუყენებლობას ესეთი კონსტრუქციისას, პირველ რიგში ვფიქრობ, ამ კონსტრუქციის დეფექტი არის ის, რომ მისი გაგრძელების სისტემა, ვფიქრობ, არ იმუშავებს ნორმალურად. იმედი მაქვს, ყველა კურსში ვართ იმის შესახებ, რომ ნებისმიერი smartphone-ი, პროცესორი და chipset-ი ხურდება და ამ სითბოს გამოსატანად გამოიყენება სითბურის გამტარი მილები, რომლებიც არის უკანა მხარეს და უკანა მხარეს გამოაქვს smartphone-ის სითბო და ამიტომ არის, რომ უფრო ყოველთვის ხურდება smartphone-ის უკანა მხარე და არა ეკრანი, მაგრამ ამ მოწყობილობას წინაც და უკანაც აქვს ეკრანი და რანაირად უნდა გაგრილდეს, მე წარმოდგენა არ მაქვს, მით უმეტეს რომ Xiaomi-ის საკუთარ ფლაგმანებში ყოველთვის ჰქონდა მეტნაკლებად გაგრილების პრობლემა. ამას გარდა არა აქვს არანაირი პრაქტიკული გამოყენება ამ კონსტრუქციას და მით უმეტეს არც Android-ის შეუძლია ესეთ ფაქტორთა მუშაობა და არ ვიცით, ფიქრობ, Xiaomi-ს ძალიან გაუჭირდებოდა და ფაქტიურად შეუძლებელია რაიმე ღირებული ფუნქციები შეეძინა ესეთი ტიპის ეკრანისთვის. და პირადად ჩემი აზრით, Xiaomi მეს გააკეთა იმიტომ, რომ გაეკეთებინა ხმამაღალი განცხადება, რომ თვითონაც შეუძლია, თვითონაც არის ბრენდი, რომელიც არის ძვირიანი, ძვირფასი, მაგარი, კარგი და ფიქრობ ისინი სამომავლოდ აპირებენ საკუთარი მოწყობილობების ძვირად გაყიდვას და საკუთარი პოლიტიკის შეცვლას. იმედი მაქვს, მე ვწდები და ეს ესე არ იქნება, თუმცა დღესდღეობით შეიძლება იმის თქმა, რომ Xiaomi-ს აქვს ძალიან კარგი პოლიტიკა ლოიალური მომხმარებლების მიმართ, მე შემიძლია მათ ყველაფერი კარგი ვუსურვო. ხოლო რაც შეეხება ამ ვიდეოს, ესეთი ტიპის კონტენტი ჩემს არხზე არის პირველი. თუ მოგწონთ და გინდა რომ გაგრძელდეს და გამოვიდეს ესეთი ტიპის ვიდეოები, კომენტარებში დაწერე მეტი ისტორია. ჩვენ კი ერთმანეთს ახალი თემებით მომავალ ვიდეოებში შევხვდებით და თუ არ გინდა რომ გამოტოვა მომავალი საინტერესო ვიდეოები, აუცილებლად გამოიწერე არხი და დააჭირე ზანზალაკსაც.